Pețotic în Sakartveloși uțhol pedagogta 50 kaciani jgupi chamoida isini Sakartveloși saganmanatleblo programis asavle da isavle Sakartvelostan ertad parlebshi akhali sasavlo tsulidan kartvel pedagogetan ertad sasavlo procesi chaertvebian. Inglisurenis 50 specialisti Sakartvelos svadasva skolebshi gadanatsildeba akhali saganmanatleblo programa Sakartvelos skolebis titmis nakhivars moitsavs matchoris tsire kontingentian skolebsats. Inglisurenis specialistebi Amerikidan, Inglisidan, Australiidan, Kanadidan Didan, Ahali, Zeelandidan, Scandinavia, da, am salut Europis cu Agne Bidanarian. Stulbrev, Tbilisi, Sartișorii, Suare, Porci, Gana, Telebis, Ministri, Dahuta. Ces, Piroli, Tauga, Masaul, Lucian, Ce, Dau, Pedic, Azogadov, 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 Martina și Zalian Bucarubs, agretul este că trebuie să avem un masal de competențe, de calificație, cu samarele bune, într-o mușeaubă, ertat, ulce, adamian, romii spus, ați înghis urena, are șobliuri, dar are pedagogi, are zalian mișnulovani, vreo e masal de mișnul, nu ce ai trebuit în programă. Am programis parglebși ჩვენ ქართულ ბავშვებს ინგლისურ ენაშია ვასწავლით. ჩვენ დავიწყებთ მუშაობას მასწავლებლებთან და სკოლის დირექტორებთან ერთად და ვეცდებით მაქსიმალურად გაუზიაროთ ჩვენი გამოცდილება ქართულ კოლეგებს. ჩვენ საქართველოში ერთი აკადემიური წლის განმავლობაში დარჩებით. Საქართველო ახალ სესხს იღებს. მსოფლიო ბანკი საქართველოს 50 მილიონ ამერიკულ დოლარს გამოუყოფს. ამის მიზეზად განვითარების პოლიტიკის მეორე ღონისძიება სახელდება, რომელიც საქართველოს მთავრობას დაეხმარება, რომ ორგანიზებულად მოახდინოს გადასვლა კრიზისის შედეგების შემარბილებელი ღონისძიებებიდან ეკონომიკის აღდგენის პროცესის დაჩქარებასა და კრიზისის შემდგომი ეკონომიკური ზრდისთვის ქვეყნის მომზადებაზე. მაკროეკონომიკურ და ფისკალურ სფეროებში რეფორმების გარდა ის ასევე უზრუნველყოფს ხარდაჭერას პოლიტიკის ისეთი ძირითადი მიმართულებებისათვის, როგორიცაა სახელმწიფო ფინანსების ეფექტურობის გაუმჯობესება, სოციალური დაცვის სისტემის ეფექტურობის გაზრდა და გარე ბაზარზე ქვეყნის კონკურენტუნარიანობის გაძლიერება. შეგახსენებთ, რომ იმ სამი ღონისძიებიდან, რომლებიც ბიუჯეტისთვის პირდაპირ მხარდაჭერას უზრუნველყოფს, ეს რიგით მეორე ღონისძიებაა. ქვეყნის ბიუჯეტმა აღნიშნული ვალი 27 წლის განმავლობაში უნდა დაფაროს. Surabjuania Sirdiltan დაკავშირებით Georgi Baramidzem, ავსტრიული Der Standardis, კითხვას უპასუხა ჟურნალისტმა Ștefan Binderma Baramidzes, Shalonatilashvilis ბრალდებები გაახსენა, სადაც ლეიბორისტების ლიდერი ამბობს, რომ პრეზიდენტი Saakashvili Surabjuanias დაუპოასთანაა დაკავშირებული. Კითხვაზე Baramidzem უპასუხა: „Ფიქრობ, უფრო გონივრული იქნებოდა ისეთ პოლიტიკოსებთან საუბარი, რომლებიც მეც სიმწიფეს ავლენენ. Ამ ადამიანს მხოლოდ ყურადღების მიპყრობა სურს. Ის სასაცილო განცხადებებს აკეთებს ხოლმე, მაგრამ ეს შემთხვევა სასაცილო არ არის.“ პრემიერ-მინისტრი ჯვანია საუკეთესო მეგობარი და პოლიტიკური დამრიგებელი იყო. Ამ საქმეს ორი მხარე იძიებს, ქართული და ამერიკული გამოძიების ფედერალური ბიურო. Ვიდრე გამოძიება არ დასრულდება, ვერავინ იტყვის დანამდვილებით რა მოხდა, ამბობს სახელმწიფო მინისტრი გიორგი ბარამიძე Der Standardtan ინტერვიუში. Veravin itquis danamdvilebit ra moxta sakhmzipo ministris es fraza sakartveloshi ukve ganxilvis tema gaxta opozitsiis ert-erti qopili lideri ekabeselia michnevs rom Baramidze am frazebit aghiarebs dghevadeli khelisuplebis kavshirs qopili premieris daubuastan Beselias Surabjuanias gardatsvalebis mizezebis gamodzebis imedi khelisuplebis shetsvlamde ar aqs is ambobs rom khelisuplebam Juanias sakme taroze politikuri motivebit chemodo Amerikis Federalur Biuros ki sakmis gamodzebis protsesshi gadamtsqveti roli shesruleba kartuli prokuraturis gareshe ar sheuzlia Arundas khelisupleba sam sakmis gamodzeba da mudmivat ikneba მსგავსი ტიპის პასუხები, რომ დაველოდოთ გამოძიების შედეგებს, არ არის საქმე დასრულებული, არასდროს არ დასრულდება, ვიდრე არ იქნება ამისთვის მზაობა. Ეს მზაობა არ ექნება ამ ხელისუფლებას, რომელთანაც პირდაპირი კავშირი იბმება პრემიერ-მინისტრის გარდაცვალების ფაქტთან დაკავშირებით. Surabjuanias მეგობრისა და სახელმწიფო მინისტრის გიორგი ბარამიძის კომენტარს ლეიბორისტები ჯერ კიდევ გულში გამოეხმაურნენ. Ისინი ფიქრობენ, რომ ბარამიძე Der Standardisათვის მიცემულ კომენტარში აღიარებს მიხეილ სააკაშვილის კავშირს ყოფილი პრემიერის დაღუპვასთან. Ეს მათი ახსნაა. ნათელაშვილის მიერ Der Standardში გაკეთებულ განცხადებას ჟვანიას ყოლელობის შესახებ გიორგი ბარამიძემ ამავე გაზეთში პასუხად დაადასტურა აღნიშნული საკითხი. ლეიბორისტული პარტია მოითხოვს ხელისუფლებისგან საგამოძიებო მასალების გამოქვეყნებას, რადგანაც ერთხელ და სამუდამოდ წერტილი დაესვას პრემიერ-მინისტრის
Zurab Joanias, Sikudilis, Kolelobis, Shesakhe. Sarkutar frazebze Gheorghe Baramidze jerjerobit komentarii ar gaugetebia kartul mediaši, tumsa sakhmzepo ministris aparatshi amboben rom leiboristulma partiam sazgvadoeba shestoma sheiqvana. Cum s-a plăcut aseturi iaragi sacrizalvis convenții zala șerșulis de aghinișne pat aseturi iaragi dagmobis miznit s-a plăcut samuzdat hutmet vaganași sfade sfa gonițe bebi chatar deba. Muzicaluri acția s-a plăcut sfade sfa pregne fșica dagă bulitli bebi gaertien deba da damza deba saer turtlipi romelis sfade sfa pregne bis telecompanie bis arhebze internet guerdepsa da socialur kseleb și trialeps. Cuei cați în agum de gu nagme bis sacrizalvis saer teșorii so campanie campanii sacrtulos comiteti gorși muzicaluri acția stanertat muvațos potogramu penas Odzda merte sau cu niște jurnaliste bi omși romelici orietas ruazalis ruset sacertulos omși daupoli jurnaliste bi digi diga chihlazis Sasha Klimchukis da Stan Storimansis xsona sezuneba ramopena gorshi khvalga ixneba organizatorobis mizania ramopena gaxtes qovelcliuri da saerteshoriso mnishnalobis Rusetii Sagareu Sakveta Saministru sunt Kicebit Sakartulo Region și Mșidobisa da Usaptohobis Gamgareba Giuta Dare Tanhmeba da compromisul Zebs Arezeps. Amișe Sagar Rusetii diplomatii Uri Utskobis Mier, Genevis Mola Paragabis, Meuce Rauntan da Gaușirebit, Gaușele Bulgan Sadeba și Enatkami. Și în asemenea, Trom Genevis consultație bis Morigi Raundi, Ozdașui Divlis Gaimar Taromezeps, Rusul Mam Harem, Schinoalis Regim Tanertat, Sakartulo Smir, Zalis Gamul Penelobis, documentis Gaformeba Lamoit Hova. Tunca, discuție bis Tana Tamj Domareba, Aseve Amergis Dele. Делегация Мотхонас Мхари Ардаучес. Abkhazetis departo sagareo saministrom kartveli mesazurebis mier ukrainuli gemis dakaveba gaaprotesta. Gemis dakavebit sakartvelo agrzelebs abkhazetis ekonomikuri izolatsiis politikas. Tbilisis khmedeba ecinaghmdeliba saerteshoriso sazvao humanitarul samartals da agresiis aktat ganikhileba natkomia abkhazetis departo sagareo uzqebis ganskhadebashi. Amastan sokhumi sakartveloshi mokmedi saerteshoriso organizatsiebis umokmedobis gamo aghshpotebas gamotkvams da Genevis diskursiashi monatsile mkharebs mimartavs miigon Zomebi mzgavsi partebis asakvetat. Sasazgro policiis sanapiro dacvis potis bazis tanamshomleba Ukrainis droshis khvesh mtsuravi gemi akordi 28 ivlis daakavis. Kartuli mkhare gemis kapitans okupirebul territoriebze naosnobis tsesebis darghvevas kerzod Abkhazetis sazgvao rayonshi shesvlas edaveba. Savaraudot gemi mepatrones chamoertmeva da aukcionze gaiqideba. Amastan rogorc rusuli saagentoebi tseren somkhetis sagareo sakhteta saministro tsarmomadgenelva ganatskhada rom chamoertmeuli khorbali vagonebshi uko chaitvirta da somkhetis și ca examneba. Căs mezovis pormași gamoți obilma calatis merma mezoveps profesiului dremiuloța. Acla dreasnim, tanamedrove standartebi tahciuril bazaze, didi ugulava narinjisper unii pormași gamoțnda. Aldișnul teritoria ze dasuptavebi samsahuris, rldani nazaladavis, didube ciuguretisa da, vaki saburtalos gangopilebe bria ertiendebian. Bazași orietaze adamiani imușaveps amubnebs, asormus dati specman kanamoim sahureba. Didi ugulava dasuptavebi samsahuris, ramdeni metanam șomens, madlombi sigele bigadasa. Mezove tautis profesiului. Ulitris misalocat, kartuli show business-is წარმომადგენლებმა კონცერტის გამართეს. Თბილისში მეზობის დღეს მეოთხე წელი არაც აღნიშნავენ. დღეს თქვენი დღესასწაული, ამიტომ მე არ მინდა გადაგავალოთ პრობლემებზე საუბრით. Მე მინდა უფრო მეტად თბილისელებს მივმართო, რომ მოგიწოდებთ მეგობრებო, ამ ადამიანებს თქვენ ახავთ ქუჩაში, თქვენ სეზონში, თქვენ უბანში. Პატივი ეცით მათ, პატივი ეცით მაჩრომას. Imitom rom, tilis khuti saatidan, vinc adgeba nakhavs, ro titouli es adamiani, titouli tkventagani aris Tbilisis samsakhurshi, Tbilisis qvela ubanshi, dainakhavt khalks, romelsats atsvia es narinjisperi forma da romelsats atsvia gulze, ro var chemi khalakis mezov. Simbolurat gaers da akhali bazis gaxsne ekhla, sada chven vimqopebit da mimdinareobs prezentatsia tanamedrove evropuli standardebis tkone baza da Epismie, Rakma Mușau, Adamian, da, este acolo, e tikneba, ori atasi, beura tu pro, ukete spiro, bepsi mouzo, smușau, ba vidrei, kvakam. Zalian Bednieri, treia, tres, Zalian Miharia. Economic Isadam Gradi Ganitare Bisaministro și Gamartul Aursioze Gushin Sportis Academie Shenuba Argai Rida Romlisac Esihire Bulebaz tot hmete milioni dolari ego. Aursioze Sahel Zipo Saku treba și Arsebulim Holot Sami Shenuba Nagrebo Bagashuista. Am aursioni ședegat biugeci, sau tu geam și ormuțiatas Arvasi dolari ședegat.
Adalita, Ჭავჭავაძის გამზირზე, სადაც თბილისში უძრავ ქონებაზე ყველაზე მაღალი ფასებია, ვერა ქობალია სამინისტრომ 100 კვადრატული მეტრი შენობა 4800 დოლარად გაყიდა. Ამავე მისამართზე არსებული 300 კვადრატული მეტრი შენობა ნაგებობები კი 16000 დოლარად. Დღევანდელ აუქციონზე 20 ობიექტი იყო გამოტანილი საპრივატიზებოდ. აქედან მხოლოდ 3 განაცხადი შემოვიდა და მოხდა 3-ის პრივატიზება. ჯამში 40800 დოლარის დენობის ქონების პრივატიზება მოხდა. დანარჩენზე სამწუხაროდ განაცხადი არ შემოსულა და მათი პრივატიზება ვერ მოხერხდა.